აღნიშნული ღონისძიება თვითონ ჩვენმა სერჟანტებმა, სერჟანტთა სკოლის ინიციატივით დაიგეგმა, გაკეთა სქემა, გაკეთა გეგმა, გამოიყო ჯგუფები, რომელიც განახორციელებენ ამ შეჯიბრებას. ეს არის ძალიან წამახალისებელი ინდივიდუალური მებრძოლის და განსაკუთრებით სერჟანტისთვის, თუ რამდენად შეუძლია მან გარკვეული დროისა და ფიზიკური დატვირთვის სტრესულ პირობებში შეძლოს თავისი ამოცანის შესრულება. საქართველოს შეიარაღებულ ძალებში კარგ ტრადიციას ეყრება საფუძველი. კერძოდ 25 ივნის აღინიშნება სერჟანტთა კორპუსის დღე და დღეს ჩვენ დავიწყეთ ამ დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები, რომელიც გაგრძელდება 3 დღის განმავლობაში. აღნიშნულ ღონისძიებაში მონაწილეობას ღებულობს 15 ქვედანაყოფიდან 4-4 სამხედრო მოსამსახურე, რომლებიც გაივლიან 6 დისციპლინაში შეჯიბრებას და რის შემდეგაც 25 ივნის დაჯილდოვებული იქნება გამარჯვებული გუნდი.